საღამო მშვიდობის ძვირფასო ლოტოს მოყვარულო ონლაინ რაღა თქმა უნდა 19 საათსა და 45 წუთზე ვიწყებთ საქართველოს ეროვნული ლატარიის ძალიან მაგარ გათამაშებას ყოველ საღამოს, ყოველ დღიურს და მინდა გითხრათ რომ დღევანდელი საღამოც არ არის გამონაკლისი, სანამ დავიწყებთ ძალიან საინტერესო რაღაც მინდა მოგიყვეთ. აბა, იყო და რა, იყო რა. 1300 მეგობრებო, 1373 წელს ინგლისმა და პორტუგალიამ მოაწერეს ხელშეკრულებას ხელი, მოკავშირეობის ხელშეკრულებას ხელი და ეს ხელშეკრულება დღემდე მოქმედებს. ის ყველაზე ძველი მოქმედი ხელშეკრულება რამდენი საუკუნის წინ მოაწერეს ამ ხელშეკრულებას ხელი და არ გაუქმებიათ. აი ესეთი რაღაც მოხდა 1373 წელს და მოდით აი ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2427 ტირაჟი 142 000 ლარზე მეტი რომ არის ჯეკპოტი და 21 000 ლარზე მეტი რომ არის მეორე კატეგორია. დღეს პარასკევია, ვნახოთ აბა რა მოხდება დღეს. 3 2 1 დავიწყეთ. ორმაგი ლოტოს ჯერია და იქ ჯეკპოტი 2 მილიონ და ცოტაც და 30 000 ავა თუ დღეს არ გათამაშდა. ჩვენთან 142 000 ლარზე მეტი ჯეკპოტისთვის გვინდა ლოტოტრონ ოქროს ბურთი, გვინდა. დიახ. აბა შენიც. და პირველი ყველაზე მარჯვე და მოხერხებული აღმოჩნდა რვიანი. და ჩამოაგორდა და პირველი ადგილი დაიკავა კომბინაციაში რვიანმა. აბა ვინ აჯობებს ახლა ბურთებში? რა არის 6 თუ 9? როგორ მოგორავს აბა? გაჩერდა და არის ცხრიანი. დიახ, რვის მერე 9. ეხლა 10 ვითომ? მოკლედ ორი ბურთი ცნობილია, 8 და 9 გვაქვს. ნახოთ აბა მესამე ბურთი რა იქნება. მესამე ბურთი აშკარად უკვე რიცხვებშია გადასული და ის არის 26. 26 არის მესამე ბურთი. შემდეგი ბურთის მოლოდინია. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ მეგობრებო, რომ რუსთავი ორზე დღეს ერთ საათში გაიმართება 6.42-ის მორიგი გათამაშება. ჩვენთან სამიანი ჩამოგორდა მეოთხე ბურთად. 6.42-ის მომდევნო ტირაჟი 2 029 000 ლარზე მეტი ჯეკპოტით. და დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და არის ბოლო ბურთი 31. ასე გამოიყურება და ლამაზად გამოიყურება 2427 ტირაჟის კომბინაცია საბოლოო და ჩვენ გადავიმეოროთ ტრადიციას, არ დავარღვევთ არც დღეს. წავიდა 8, 9, 26, 3 და 31. 8, 9, 26, 3 და 31. ლოტო წერტილი ჯის ხსენების დრო მოვიდა, კარგად იყოს, ჯანმრთელად იყოს. მოკლედ ლოტო წერტილი ჯი, იცით რომ საიტი გელოდებათ ყოველთვის და ცოტაც დაგრჩათ და 6.42-ის მოყვარულებს კიდევ შეგიძლიათ მოასწროთ და ონლაინ ბილეთები შეიძინოთ დღევანდელი ტირაჟისთვის. ჩვენთან რა ხდება დღევანდელ ამბავში? ოქროს ბურთი არ არის დღეს, ჯეკპოტი ვერ გათამაშდება. 8 40 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ორ ნაწილად გაიყო და 201 ლარი შეხვდა თითოეულ თქვენთაგანს აი იმ ორიდან. ასეთი იყო დღევანდელი ამბავი. შაბათია ხვალ, მაგრამ მინდა გითხრათ რომ მე მოვალ ხვალ თქვენთან და ვნახოთ რა მოხდება ხვალ. ყველას მოგება.